მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და მათი ეკონომიკური ეფექტი. ანალიტიკოსები მიკროსაფინანსოებს გაზრდილ სასესხო პორტფელსა და გავლენაში ნელი მოქმედების ნაღმებს ხედავენ. რა არ იცის და რა უნდა იცოდეს მეწარმემ, როდესაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციას სესხისთვის აკითხავს და რა რისკებს უქმნის ეკონომიკას მიკროსაფინანსოების რეგულირების გარეშე დატოვება. თემაზე ეკონომეტრის სტუმარია ეკონომიკური პოლიტიკის მკვლევარი ასისტენტ-პროფესორი გიორგი მიქანძე. გიორგი, მოგესალმებით. გამარჯობა. გიორგი, ხშირი შემთხვევაში ონლაინ სესხებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ჩვენში ერთმანეთთან აკავშირებენ, თუმცა მიკროსაფინანსოებისგან განსხვავებით ონლაინ კრედიტებისას მსესხებელს გარანტიები არ მოეთხოვება. თქვენი აზრით, რამ გამოიწვია ონლაინ სესხების გამცემი კომპანიების სიჭარბე ბოლო დროს და რამდენად კავშირშია მიკროსაფინანსოებთან ეს სფერო? შეიძლება მიკროსაფინანსოები გასცემდე თვითონ აი ამ ონლაინ სესხებს, გააჩნია ვინარი შემთავაზებელი აი ამ კონკრეტული პაკეტის. თქვენ თავში ახსენეთ, რომ მიკრომეწარმეებისთვის გასცემენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. პრობლემა სწორედ აქ არის, რომ მიკრომეწარმეები ნაკლებად სარგებლობენ მათი მომსახურები და უფრო ფიზიკურ პირებს უწევთ მომსახურების, ესე რომ ვთქვათ, მიღება და ძირითადად ხდება სამომხმარებლო, ესე რომ ვთქვათ, სესხების აღება, სამომხმარებლო სესხები, რომელთაც შეიძლება უძრავი ქონება კი არა, აი იყიდონ რაღაცა სწრაფად მოხმარებადი დაუშვათ პროდუქტები, ანუ რაღაცა ტექნიკა და ასე შემდეგ და არა უძრავი ქონება და კონკრეტულად ბიზნესში არიდება ეს თანხები და შემდეგ შესაბამისად ეს თანხები შეიძლება ძალიან მალე იქნას გადინებული საქართველოდან, იმიტომ რომ იმპორტირებულ პროდუქციას ყიდულობენ ფაქტიურად. ნაკლებად ხდება აი ამ თანხების მოთავსება, ესე რომ ვთქვათ, ადგილობრივ ბიზნესებში, საწარმოებში და ესე რომ ვთქვათ, ყველაზე ცუდი გზიდან და ყველაზე არასასურველი გზიდან ხმარდება ქვეყნის ეკონომიკას. გარდა ამისა, ძალიან ბევრი პრობლემები ახლავს თან მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. მინდა გითხრათ, რომ უკვე ბოლო მონაცემებით, 2015 წლის მონაცემებით 350%-ით არის გაზრდილი წმინდა მოგება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. სწორედ ამასთან დაკავშირებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და 300 მილიონ ლარში აღდგა. აი ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა, გიორგი, მათი რაოდენობა ქვეყანაში დღეს 70-მდეა და მართალია მათი რიცხვი 70-ს გადააჭარბა. მართალია მათი რიცხვი 2011 წლის შემდეგ დიდად არ არის გაზრდილი, მაგრამ გაიზარდა სასესხო პორტფელი და მოგება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თუ 2011 წლის ბოლოს მიკროსაფინანსოებს 355.6 მილიონი ლარის სასესხო პორტფელი ჰქონდათ, 2015 წლის მდგომარეობით ის მილიარდს აჭარბებს, მოგება კი პრაქტიკულად გაოთხმაგდა და უხეში სტატისტიკით 28 მილიონი ლარიდან 124 მილიონზე მაღლა ავიდა. სწორედ აქედან გამომდინარე, რაზე მეტყველებს აღნიშნული სტატისტიკა და რამდენად სარგებლობს მომხმარებელი და ეკონომიკა ამ დარგის წარმატებით? მილიარდ 200 მილიონია დაახლოებით მთლიანი სასესხო კაპიტალი და იცით ეს რაზე მეტყველებს, რომ ეს არის გამარტივებული გზა, ისე რომ ვთქვათ, თანხების მიღებისა და ამაზე სამწუხაროდ ბევრი არავის აუროს. სხვათაშორის რამოდენიმე ეკონომისტი დაინტერესდა შემდგომ და აი ამ საკითხებს გამოეხმაურა და ყველა ცალსახად აღიარებს, რომ ამ საკითხს არის მისახედი. ერთი საკითხი იცი, როდესაც ბაზარი არის თავისუფალი, კარგია, რომ კერძო, ესე რომ ვთქვათ, სუბიექტები მდიდრდებიან თავიანთი საქმიანობით, თუმცა ჩვენ მთლიანად სახელმწიფო ორიენტირებული უნდა იყოს მაღალი საზოგადოებრივი კეთილდღეობის უზრუნველყოფაზე. თუ ჩვენ დავთვლით, რომ აი ამ საქმიანობით, რომ აი ამ ხელაზე გაიზარდა პორტფელი, ამ ხელაზე გაიზარდა მოგება, ხო, მთლიანი საზოგადოებრივი კეთილდღეობა თუ მატულობს, აი ეს არის გასაზრდელი. მაგალითად, თუმცა ფაქტია ისიც, რომ ფიზიკური პირები ღარიბდებიან. რამდენი ადამიანი იღებს მაგალითად ხელფას აი ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში და რამდენი არის დასაქმებული ისე, რომ იყოს კმაყოფილი აი ამ ანაზღაურებით და რამდენი ადამიანი არის უკმაყოფილო საბოლოო ჯამში იმ მომსახურებით, რაც არის. იცით რა არის ერთი საინტერესო მომენტია? სამართლებრივადაც, რომ იდავონ მომხმარებლებმა ერთ პრობლემასთან გვაქვს საქმე, სამართლებრივად ვერ მოუგებენ, იმიტომ რომ სამწუხაროდ იმის მიზეზი, რომ ამაზე ამდენი უკმაყოფილობა არის ის, რომ მომხმარებელს არ აქვს სათანადო განათლება, რაც შეიძლება არ იყოს ვალდებული, რაშიც შეიძლება რომ ერკვეოდეს. ხვდებით უბრალოდ, როდესაც უდგებათ კონკრეტული მომენტი, უკვე მაღალი პროცენტები ხვდებათ, არანაირი შეღავათები, დაუშვათ უძრავი ქონება ჩადებული კაბალური პირობებით, მომსახურება კაბალურ მომსახურების პირობებზე წასულები აღმოჩნდებიან და მეორე სამწუხაროდ ერთვებიან ძალიან ძიმე, ესე რომ ვთქვათ, მორევში. კიდე არის ბევრი სასაუბრო, თქვენ რა კითხვა ქონდათ, ის მითხარი და აი დავუშვათ დეპოზიტებზე შეიძლება ვისაუბროთ. და არის ერთი კიდე მომენტი, კომერციულ ბანკებს ფაქტიურად
აღარ აინტერესებთ იმ საბანკო ოპერაციების განხორციელება, რომელიც შეიძლება განახორციელოს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა. მიკროსაფინანსოები თავისი შინაარსით დამწყებ მიკრო და მცირე ბიზნესებს უნდა აფინანსებდნენ და მათ განვითარებას უწყობდნენ ხელს. თუმცა მათ სასესხო პორტფელში ყველაზე დიდი წილი 9.5 მილიარდზე მეტი უჭირავს სამომხმარებლო სესხებს, ხოლო 260 მილიონზე მეტი მოდის ვაჭრობასა და მომსახურებაზე, 250 მილიონზე კი ცოტა მეტი კი სოფლის მეურნეობაზე. რამდენად დასრულებენ ისინი მიკრო და მცირე ბიზნესის დაკრედიტების ფუნქციას? დავით, როგორი სიტუაცია იცი? თვითონ აი ხა თქვენ რაც ბძანით, რომ მიკრო და ანუ იურიდიული პირების დაკრედიტება, ხო? ეს თვითონ საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციაც კი არის, რომ რაღაცა მიაქციონ ყურადღება სამომხმარებლო სესხების საკითხებს და ეს ძირითადად მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წილად მოდის ახლა უკვე და სახელმწიფო პოლიტიკაც კი არის და აქცენტები ამაზეც კი დაისვა, რომ სახელმწიფომ უნდა დაიწყოს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან მუშაობა, რომ მათ უფრო მეტად აქცენტი გადაიტანონ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობაზე და არა იმ მიმართულებითაც ახლა მუშაობენ. თუმცა მეორე მხრივ, კერძო ინტერესი რო ავიღოთ, ხო, სადაც მეტ ინტერესს ნახულობს, სადაც მეტ მოგებას ნახულობს, სადაც მეტ ფულს ნახულობს, მიკროსაფინანსო ორგანიზაციაც იქ მიდის. თქვენ გაიხსენეთ ერთ-ერთი ძალიან მსხვილი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ბოდიში მოუხადა საზოგადოებას, თითქოს ერთი სხვა კეთილს ინდიციერად მოიქცა, რომ ბოდიში რო ძალიან დიდი მოგება ვნახეთ, თქვენ კისერზეო და რა ვქნა, თქვენ რო განათლება არა გაქვთ, მე მილიონები ვიშოვე აი ამ ლარის კურსის ცვალებადობითო, ხო? ძალიან სამწუხარო ფაქტებთან გვაქვს საქმე და მათი საქმიანობა, ესე რომ ვთქვათ, უნდა მოწესრიგდეს რეგულაციები. ხა თანამედროვე საბაზრო ეკონომიკის პირობებში ცუდია, მაგრამ მასე ბანკებსაც რომ მოუხსნა ლიმიტები და ნორმატივები და რეგულაციები რო არ დაუწესო, ხო, შეიძლება გააღარიბონ ეს საზოგადოება და საერთოდ კატასტროფამდე მიიყვანონ. სწორედ იმიტომ არსებობს ეს ლიმიტები და ნორმატივები კომერციული ბანკებისთვის, რომ დაზღვეული იყოს ხალხი გაუბედურებისგან, რომ ისინი არ არიან ვალდებული ამ ფინანსურ ბევრ დეტალში ერკვეოდნენ. მაგრამ დღეს რა ხდება? მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე გადადის ის წილი, იმიტომ რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს არანაირი რეგულირება არ აქვს. ერთადერთი ზედამხედველობის ფუნქცია აქვს ეროვნულ ბანკს და ნუ ხა ქადაგიძის პრეზიდენტობის პირობებში არანაირი ზედამხედველობა არ ხდება. სრული თავისუფლება იყო. ერთადერთი განსხვავება, რაც რეალურად არის ბაზარზე დღეს კომერციულ ბანკსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციას შორის, რასაც ვერ აკეთებს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ეს არის დეპოზიტების ვერ მიღება. ანუ ხალხისგან არ აქვს უფლება, რომ აიღოს ფული, მაგრამ რას აკეთებს? ფულს კი არიღებს. აქციებს ყიდის და ეუბნება, რომ მე თქვენ აი ამ აქციებში მოგცემ 36%. მაშინ, როდესაც კომერციულ ბანკებში აი ეს იმაზე, რა ქვია, ფაქტიურად იგივე დეპოზიტია, ხო? მაშინ, როცა კომერციულ ბანკებში ამაზე ბანკები სადღაც 6%-დან მაქსიმუმ 11-12, ჰა, 14%-ამდე გამონაკლის სიტუაციებში თავაზობენ. თვითონ კომერციული ბანკები არ აკრედიტებენ მცირე ბიზნესს და სიხარულით აძლევენ სესხებს იგივე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. ხო და ამაზეა ზუსტად საუბარი. კომერციულმა ბანკებმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციები შეიძინეს და ერთმანეთთან არის ეს ყველაფერი გადაჯაჭვული. მე არ ვიტყვი, რომ ეს არის აფიორა, ეს არის კერძო ინტერესები, თუმცა აქ უნდა ჩაერთოს სახელმწიფო და შესაბამისი ოპერა ღონისძიებები უნდა გაატაროს, რომ ან საზოგადოების ცნობიერება და ინფორმირებულობა გაზარდოს, იმიტომ რომ ეს მოიტანს ძალიან ძიმე შედეგებს, იმიტომ რომ მათ ფაქტიურად ყველა მიკროსაფინანსო ორგანიზაციას ამ ეტაპზე ლიკვიდურობის პრობლემა უდგას. გიორგი, მაშინ რა შეიძლება ამ შემთხვევაში გააკეთოს სახელმწიფომ და იგივე ეროვნულმა ბანკმა? ვერ გეტყვით, ეს უნდა მოილაპარაკონ. ფაქტია, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდიც ამ რეკომენდაციას იძლევა. ფაქტია, რომ გაუბედურებულია ძალიან ბევრი მოქალაქე, ყველა მეორე ფაქტიურად ამაზე წუწუნებს და პრობლემებს ქმნის. ფაქტ ბანკებში სერიოზული პრობლემები ექნება. ფაქტიურად ვალში, ისედაც ვალში იყო ჩაფლული მთელი ჩვენი საზოგადოება და ახლა კიდევ უფრო ახალ ეტაპის ვალებში გადავიდნენ და მე ვფიქრობ, ამას აქვს აუცილებლად ყურადღება მისაქცევი და სამწუხარო რატო იცი და ცოტა ტვინი რატო აქვს ამას დასატანებელი, რომ იურიდიულად იმ ფიზიკურმა პირებმა რომ იჩივონ სიტყვაზე, რომ აი რატო გვაგდებ ამ მდგომარეობაში, იურიდიულად ვერ მოიგებენ, იმიტომ რომ ჭკვიანური მარკეტინგული გათვლა აქვს, ჭკვიანურად მოფიქრებული პირობები აქვს აი ამ კომპანიებს. 1 2 10 100 კაცი ჰა დაждდება და მთელ საზოგადოებას, ესე რომ ვთქვათ, მთელ საზოგადოებაზე მუშაობენ და სამწუხაროდ არის ძალიან ცუდი პირობები. უნდა გამოინახოს დავით ისეთი გამოსავალი, რომ არც კერძო მფლობელები და კერძო, ესე რომ ვთქვათ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები დაზარალდნენ და არც შესაბამისად მომხმარებლები. თქვენ ახსენეთ, რომ ნიშნულოვან წილად არ გაზრდილაო მიკროსაფინანსოების რაოდენობაო. მიკროსაფინანსოების რაოდენობა 2012-დან დღემდე 31 ერთეულით გაიზარდა, ანუ 40-მდე იყო და ახლა არის 70-მდე. თუმცა გინდა გაიზარდოს ერთი, ანუ ორი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. თავარია
მოცულობით რამხელა ბრუნვაზე და რამხელა ბაზრის ათვისებაზეა საუბარი, თორე იგივე პირობები შეიძლება შექმნას ერთადერთმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ. ხვდებით ხო რაზეა საუბარი? გასაგებია გიორგი, თქვენ მონხმარებლის განათლებაზე რამდენჯერმე გამახვილეთ ყურადღება, სწორედ აქედან გამომდინარე, რა შეცდომებს უშვებს ყველაზე ხშირად მიკროსაფინანსოებთან ურთიერთობისას და რა უნდა იცოდეს მონხმარებლებს? ვინ რა შეცდომებს უშვებს? მონხმარებელი? დიახ. როგორი თემა იცით, ახლა ადვილად იღებენ ფულს, ხო? ხანდახან არის ფლანგველური ხასიათის ადამიანები, სხვადასხვა ბუნების ადამიანები ვართ, ხო? და ესე რომ ვთქვათ, ეს მუხრუჭი არა გვაქვს, ხო? და გვინდა რომ ადვილად ონლაინ შევალ და მომცემენ სესხს და შედიან და იძლევენ სესხს და მე როდესაც უდგებათ გადახდის პირობა, აცნობიერებენ, რომ უკვე ძალიან ცუდ გამარებაში ან ყველაზე კარგი ვარიანტია, რომ ამ პირობებზე არ წავიდნენ, გარდა ამისა, როდესაც ხელს აწერენ, აი როგორი საკითხია, იცი, ხელის მოწერის დროსაც, თუნდაც ხელს შეკრულებაზე, ხო? აი 36%-ზე რო აწერს ხელს, აი შეიძლება ვერ ხვდებოდეს, რას ნიშნავს, რომ იურიდიული პირი აძლევს 36%-იან იმას დეპოზიტზე თანხას. ესენი ხდებოდა 90-იან წლებში. 90-იან წლებში რო ეს ხდებოდა, ასობით ბანკი გაკოტრდა საქართველოში და ძალიან ბევრმა ადამიანმა ინფარქტი მიიღო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფული გაუფუჭდა ბანკებში. ხდებით? და ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს და იმიტომ თქვი მე რომ ფინანსური ნაღმებიც არის, იმიტომ რომ ლიკვიდურობის პრობლემა დგება ძალიან ბევრი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის, იმიტომ რომ ისინი ვერ შეძლებენ თუ ერთობლივად მოახდინა მომხმარებელმა მოთხოვნა, რომ აი ეს დეპოზიტები დაუბრუნონ, ისინი ვერ მოახერხებენ მომსახურების გაწევას. ამ შემთხვევაში ხდება ერთადერთი ვარიანტი, რომ მე კომერციულმა ბანკებმა დაეხმარონ, რომ რაღაცა გზები გამონახონ, რომ დაუშვათ აი ამ პრობლემებს გაართვან თამი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ეკონომიკური პოლიტიკის მკვლევარი გიორგი მიქანაძე იყო ჩვენ დღევანდელი სტუმარი.